ქვეყანა, რომელსაც 4 წლის წინ ფაქტობრივად ემბარგო დაუწესეს გამოსავლის ძიებაშია. შეერთებული შტატები მზად არის საქართველოს M4 ტიპის კარაბინები მიჰყიდოს. თბილისში არ გამორიცხავენ, რომ ჰილარი კლინტონის ვიზიტისას სტრატეგიული ქარტიის ფარგლებში საქართველოსთვის თავდაცვის შეერაღების მოწოდებაც განიხილონ. საქართველოს უმაღლესი მთავარსარდალი კი საკუთარი წარმოების იარაღისა და აღჭურვილობის სხვა ქვეყნებში გატანას გეგმავს. ქართული შეერაღება ექსპორტზე მითი თუ რეალობა? ქართული წარმოების იარაღი შესაძლოა ექსპორტზე მესამე ქვეყნებში გავიდეს, ასეთ განცხადებას სამხედრო ანალიტიკური ცენტრი ჰერის ხელმძღვანელი გიორგი თავდგირიძე აკეთებს. საუბარია საქართველოში აწყობილ ავტომატურ ცეცხლსასროლ იარაღზე. თავდგირიძე არ გამორიცხავს, რომ ქართული ავტომატი ირანში ან ჩრდილო კავკასიაშიც აღმოჩნდეს. ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი თავისთავად იქნება ჩრდილოეთ კავკასია. ეხლა არ მკითხოთ, როგორ მოხდება ეს მექანიზმები, თუმცა როცა არსებობს ცეცხლსასროლი იარაღი და როცა არის მოთხოვნა ცეცხლსასროლი იარაღზე, აუცილებლად გაჩნდება რაღაც ხაზები, რომელიც გამოიწვევს ამ იარაღის შესყიდვას. სამხედრო ანალიტიკურ ჟურნალ არსენალის რედაქტორი ირაკლი ალადაშვილი მიიჩნევს, რომ საქართველოს იარაღის ექსპორტის მხრივ შანსი ნაკლები აქვს. ამასთან ქართული შეიარაღების მეზობელ ქვეყანაში გამოჩენა საქართველოს საფრთხეს შეუქმნის. ძალიან რთულია იმის თქმა, რომ ჩვენ შევძლებთ ახლა დღეს ავტომატის გაკეთებას და მის ექსპორტზე გატანას. ეს ძალიან რთულია, ვინც ერკვევა იარაღის სოფლიო ბაზარზე, სოფლიო იარაღებმა როგორც იტყვიან, რთულია. იქ ყველაფერი დაკავებულია თითქმის. დღეს იქ შეიარაღის შესვლა იქნება ურთულესი ამოცანა. საქართველო 2008 წლის შემდეგ ერთგვარ იზოლაციაში აღმოჩნდა და იარაღის ძირითადმა მომწოდებელმა ისრაელმა და უკრაინამ თავი შეიკავეს შემდგომი თანამშრომლობისგან. უმაღლესმა მთავარსარდალმა ემბარგოსთან დაკავშირებით მინიშნება სამხედრო ტექნიკურ ცენტრ დელტაში სტუმრობის ესაც გააკეთა. ესე ქართული და არავის უნდა ეღრიტირო და ეხვეწო და შეინჭირმე და არ გამიჩერო და არ იქ მთავრობამ დაარიკირო ისა და მერე ჩავლენ ვიღაცები და მოისყიდიან და მერე გემს გაგიჩერებენ ან რაღაცას იზამენ, არა გავიარეთ ბევრი მორჩა რა აწი თუ უნდა ჩვენგან იყიდონ იმათ თვითონ, იმიტომ რომ მაგაზე უკეთ შევაწარმოოთ რაღაცებს. მიუხედავად ამისა, საქართველოსთვის იარაღის მიყიდვის შესახებ განცხადება შეერთებული შტატების სენატშიც გაკეთდა. ამერიკის ელჩობის კანდიდატმა საქართველოში რიჩარდ ნორლანდმა 21-მა სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში განაცხადა, რომ ვაშინგტონმა M4 კარაბინის ტიპის ავტომატური შაშხანების საქართველოსთვის მიყიდვის თაობაზე თანხმობა გასცა.